თბილისში ხალხმა დაგვანახა რა მხოლოდ მნიშვნელობა ქონია საზოგადოებრივ აქტივობას. მან გამოსწორა რომ ბევრი ადამიანი ძირითადად ახალგაზრდები, მაგრამ არა მარტო რომლებიც როცა რაღაცა ხდება სახელმწიფოს კერ თხოვენ რამეს, არამედ ამბობენ ჩვენთან გავაკეთეთ. ერთ სტაჟს ვითხოვდით მოკონდათ 10, ერთ ცოცხს ვითხოვდით მოკონდათ 30, მაგ თვითონ უნდა და რომ რაღაც წვრილი შეეტანა რაღაც დიდ საქმეში და მე მგონია რომ სამხელო ფაქტორებში ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი. შეუძლებელია ცხოვრება ქვეყნაში და ყველაფერი მოგწონდეს და რაღაცა შეცვლის სურვილი არ ქონდეს და ხშირად არის ხოლმე ესე რომ ჩაიქნებ ხელს რომ მაინც არ ვარ შეიძლება და ციხარ შეხვის მერე გაფუჩებული და მართლა არაფერი არ იცვლება და ამ დროს ყველას შეუძლია ძალიან ცირეთის გაკეთებაც კი იმიტომ რომ ერთ ადამიანს მე მეორე შეხედავს იმას მესამე შეხედავს და ეხლა ამ შემთხვევაში თუ კი ამდენი თანამოაზრე გაერთიანდება მაგრამ მაშინ უფრო ადვილი იქნება რაღაც გადაწყვეტილების მიღება და ერთ ადამიანს არ მიაქცევს და უშოთ რაღაც ყურადღებას მაგრამ ხა 30000 ადამიანი რომ ერთი და იგივე რაღაცას ეუბნება ხელისუფლება სახელმწიფო უნდა გააკეთოს ბევრ რაღაცა მაგრამ წერეთ თხოვენ ესენი მოთხოვენ პირიქით ან ჩვენ ამას ვაკეთებთ და ხო თქვენ ეს გააკეთეთ რაღაც პეტიციას მოვიგონებდი შენობებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ რაღაც ძალიან არ მომწონს რა მიმართულებით ვითარდება. რა ჩვენი ქალაქი. პირველ რიგში ჰაერის ხარისხზე თბილისში, იმიტომ რომ მგონია რომ ვიხოცებით ყველანი ნელ-ნელად. ეს პეტიციები და მსგავსი რაც აქტივიზმი, კაი ზოგადი პრობლემის წამოსაჭრელად. მე შეიძლება იკამათო იმაზე, მაგრამ თავარია თქვა რომ აი ეს არის დღეს საშინელი პრობლემა.